საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია სამთებერვალს ღირსი მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით საღვთო ლიტურგია ცაგერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების საკათედრო ტაძარში ცაგერისა და ლენტეხის მთავარეპისკოპოსმა სტეფანემ აღასრულა. თანამსახურებდნენ მესტიისა და ზემოსვანეთის მიტროპოლიტი ილარიონი და სხვა სასულიერო პირები. წირვის დასრულების შემდეგ წმინდა მაქსიმე აღმსარებლის სახელობის მამათა მონასტრის მსვლელობა მოეწყო. საკათედრო ტაძარში, სადაც ღირსი მაქსიმე აღმსარებლის წმინდა ნაწილებია დაბრძანებული, მღვდელმთავრებმა პარაკლისი აღავლინეს, რის შემდეგაც მრევლს წმინდა ნაწილების მოლოცვის საშუალება მიეცა. ღირსი მაქსიმე აღმსარებელი 580 წელს კონსტანტინოპოლში დაიბადა. მშობლებმა მას მრავალმხრივი განათლება მისცეს. თავისი ნიჭიერებისა და კეთილგონიერების წყალობით მალე ის იმპერატორ ჰერაკლეს პირველი მდივანი გახდა. თუმცა სამეფო არის ცხოვრება ამძიმებდა, ამიტომაც ქრისოპოლიის ნაპირს მიაშურა და ბერა დაღიკვეცა. წმინდანმა მონასტერში საძმოს გულწრფელი სიყვარული დაიმსახურა და მალე წინამძღვარი გახდა. 633 წელს წმინდა მაქსიმე იერუსალიმის პატრიარქ სოფრონის თხოვნით სავანედან ალექსანდრიაში გაემგზავრა. იმ პერიოდისთვის წმინდა სოფრონმა სახელი გაითქვა მონოთელიტური ერესის წინააღმდეგ შეურიგებელი ბრძოლით. მას შემდეგ, რაც მეოთხე მსოფლიო კრებამ 451 წელს დაგმო მონოფიზიტობა, რომელიც იესო ქრისტეში მხოლოდ ერთ ღვთაებრივ ბუნებას აღიარებდა, მონოთელიტებმა შემოიტანეს სწავლება ერთი ღვთაებრივი ნებისა და ერთი ღვთაებრივი ქმედების შესახებ. მართლმადიდებლობის ბრძოლას მწვალებლურ სწავლებებთან ართულებდა ის გარემოება, რომ აღმოსავლეთის სამი საპატრიარქო ტახტი მონოფიზიტთა ხელში აღმოჩნდა: კონსტანტინოპოლის, ანტიოქიისა და ალექსანდრიის. კონსტანტინოპოლიდან ალექსანდრიაში მიმავალ ღირს მაქსიმეს გზად კრეტა უნდა გაევლო. Სწორედ აქ დაიწყო მისი მქადაგებლური მოღვაწეობა. ალექსანდრიაში და მის მახლობლად ღირსმა მამამ 6 წელი დაჰყო. წმინდანი გმობდა მწვალებლობას და მხურვალედ იცავდა მართლმადიდებლობას. სწორედ მისი ამ დაუღალავი ღვაწლის გამო ღირსი მამა საშინლად აწამეს თავის ორ მოწაფესთან ერთად. სამივეს ენა ამოაჭრეს, მარჯვენა ხელი მოჰკვეთეს და დასავლეთ საქართველოში, დღევანდელი ლენტეხის რაიონის ტერიტორიაზე გადაასახლეს. სწორედ აქ აღესრულა სასწაული. მოწამეებს ლაპარაკისა და წერის უნარი დაუბრუნდათ. წმინდა მაქსიმემ იწინასწარმეტყველა თავისი აღსასრული და მშვიდობით მიიცვალა 662 წელს საქართველოში. მის საფლავზე ღამღამობით სამი ლამპარი ინთებოდა და მრავალი კურნება აღესრულებოდა. წმინდანი დაკრძალულია ცაგერის სიახლოვეს მდებარე ტაძარში. ღირსი მამის საფლავს რამდენიმე წლის წინ მიაკვლიეს და სამარხის არქეოლოგიური შესწავლა მოხდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციასთან მოლაპარაკებებს იწყებს. ამის შესახებ უწყების ხელმძღვანელის მოადგილე მიხეილ ჯანელიძემ პრესკონფერენციაზე მედიის წარმომადგენლებს განუცხადა. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი 4 თებერვალს თბილისში, საქართველოსა და ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის ერთობლივი კომიტეტის მეორე სხდომა გაიმართება. შეხვედრის ფარგლებში მხარეები თავისუფალი ვაჭრობის შესახებ მოლაპარაკებების პროექტს განიხილავენ. ეფტას შეთანხმებები თითქმის ყველა იმ საკითხს მოიცავს, რასაც საქართველოსა და ევროკავშირის ღრმა და ყოველსუნთქველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შექმნის შესახებ შეთანხმება ითვალისწინებს. ეფტას წევრი სახელმწიფოები აწარმოებენ საქართველოსთვის ისეთი მნიშვნელოვანი საექსპორტო პროდუქციის იმპორტს, როგორიც არის მინერალური და მტკნარი წყლები, ყურძნის ნატურალური ღვინოები, კარტოფილი და სხვა ბოსტნეული, თხილი და კაკალი, კენკროვანი ხილი, სანელებლები, ხილის და ბოსტნეულის წვენები. ეფტასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გაფორმების შედეგად საქართველოში წარმოებულ საქონელსა და მომსახურებას გაეხსნება კიდევ ერთი მაღალმსხვილუნარიანი ბაზარი. ქალაქ ხობში წყალმომარაგების გაუმჯობესების მიზნით სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. ადგილზე არსებულ ვითარებას რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი ამაშუკელი გაეცნო. პროექტის ფარგლებში წყალმომარაგების სისტემა სრულად განახლდება, ასევე იგეგმება სათავე ნაგებობებისა და ჭაბურღილების რეაბილიტაცია. სამუშაოების დასრულების შემდეგ ქალაქის 6500 მაცხოვრებელი 16 საათიანი გრაფიკის ნაცვლად ხარისხიან წყალს 24 საათიან უწყვეტ რეჟიმში მიიღებს.
Regional განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო ახორციელებს ქალაქ ხობის წყალმომარაგების რეაბილიტაციის პროექტს. Სამუშაოები აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს, აქ მობილიზებული არის ტექნიკა. გეგმავთ, რომ დაახლოებით სექტემბერ-ოქტომბრის თვეში პროექტი იქნება დასრულებული, პროექტი ხორციელდება ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით. პროექტი დასრულდება მიმდინარე წლის ოქტომბრის თვეში, პროექტის დასრულების შემდეგ ქალაქ ხობში წყალმომარაგება გაუმჯობესდება და დაახლოებით 95%, რომელსაც დღეს საერთოდ არ მეწოდება წყალი, ექნება წყალი უწყვეტ რეჟიმში. Დევნილთა სამინისტრომ კერძო მესაკუთრეებისგან თბილისში მდებარე 21 ბინა გამოისყიდა. საცხოვრებელი ფართები იძულებით გადაადგილებულ პირებს საკუთრებაში გადაეცათ. უწყების ხელმძღვანელი ნუცუბიძის მეოთხე მიკრორაიონში მცხოვრებ დევნილებს შეხვდა. სოზარ სუბარი მათ საცხოვრებელ პირობებს ადგილზე გაეცნო და ბინების დაკანონება პირადად მიულოცა. გამონახეთ ყველაზე ოპტიმალური გადაწყვეტა. დღეს 19 ოჯახზე უკვე გადაწყვეტილება მიღებულია. 4 ოჯახზეც პრაქტიკულად აი ბოლომდე ამისული და მალე დაუკანონებია. ნონდებად რამდენიმე ოჯახია, რომლებიც შეიძლება დამატებითი შესწავლის საკითხი იყოს. ასე რომ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ აი ამ კორპუსის და აქ მაცხოვრებელი დევნილების საკითხი, ისევე როგორც ყოფილი მესაკუთრეების საკითხი, არის დღეს მოგვარებული და გადაწყვეტილი. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი თამარ სანეკიძე პროფესიულ სასწავლებელ სპექტრს ეწვია. უწყების ხელმძღვანელი თანამედროვე ტექნოლოგიების სასწავლო ლაბორატორიას გაეცნო. სტუდენტებს შეხვდა და მათ პრაქტიკულ მეცადინეობასაც დაესწრო. როგორც სასწავლო დაწესებულების ხელმძღვანელმა მათე ტაკიძემ განმარტა, საზოგადოებრივი კოლეჯის სპექტრი 2013 წლიდან კერძო კომპანია ჯეოტურანთან თანამშრომლობს. თანამედროვე ტექნოლოგიების სასწავლო და საწარმოო პრაქტიკის ლაბორატორია სწორედ ამ პროექტის კლებში მოეწყო. ის, რასაც დღეს ხედავთ, და პროექტი ევრომასტერი, რომელიც ამ კონკრეტულ კოლეჯში განხორციელდა, ეს არის ძალიან ნათელი და კარგი მაგალითი იმისა, როგორ უნდა შედგეს პარტნიორობა კერძო სექტორსა და სახელმწიფო სექტორს შორის იმისათვის, რომ მივიღოთ მაქსიმალური შედეგები. მსოფლიოში ყველგან, სადაც პროფესიული განათლება არის შედეგის მომტანი, დასაქმებაში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან როლს, ასე ვთქვათ, ასრულებს, არის სწორედ აი ასეთი დუალური მეთოდით განხორციელებული. ამ ეტაპისთვის გადაემზადა 20 ადამიანი და 20-ვე დასაქმებულია კომპანიაში, რაც შეეხება წლის ბოლომდე დაგეგმილია, რომ 150 ადამიანი გადაემზადოს და 150-ვე დასაქმება არის კომპანია ევრომასტერის ბაზაზე. ესე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უპრეცედენტო ინვესტიცია ჩაიდო, ეს არის მილიონი ევროს მოცულობის. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ქალაქ ფოთის მერიას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი უმაღლესი სასწავლებლის რექტორმა ვლადიმერ პაპავამ და ქალაქის მერმა ირაკლი კაგულიამ მოაწერეს. როგორც მხარეებმა განმარტეს, პროექტის ფარგლებში დაიგეგმება და განხორციელდება ერთობლივი ღონისძიებები, რომლებიც ახალი თაობების სრულფასოვანი განათლებისა და შემოქმედებითი პოტენციალის ამაღლებას შეუწყობს ხელს. უნივერსიტეტის ურთიერთობა რეგიონებთან არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, რაც ერთი მხრივ რეგიონებს აძლევს შესაძლებლობას უკეთესად იცოდნენ რა ხდება უნივერსიტეტში და მეორე საუნივერსიტეტო რესურსი გამოყენებული იქნეს რეგიონებისათვის. ქალაქ ფოთთან ჩვენ უკვე ჩამოგვიყალიბდა კარგი ურთიერთობა, დღეს გავაფორმეთ მემორანდუმი, რომელიც ინსტიტუციურ ფორმას ქმნის თანამშრომლობის ერთობლივი ინიციატივებისთვის. ჩვენი ქალაქისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უნივერსიტეტმა გამოთქვა სურვილი და ყველაფერს გააკეთებს იმისათვის და ჩვენც ასევე, რომ ჩვენი ახალგაზრდებისთვის იყოს გასაგები უფრო და მათთვის იყოს მნიშვნელოვანი ის, რომ თუ რა გზაზე დადგნენ და აი სკოლის დამთავრების დროს რა მიმართულებით წავიდნენ, რა სპეციალობა შეიძინონ, როგორ შეეჭიდონ ამ ცხოვრებას. ამიტომ ამაში ყველაფერში დაეხმარება სწორედ ეს ჩვენი შეთანხმება, ურთიერთშეთანხმება. ქართულმა არქეოლოგებმა და მკვლევარებმა დღეს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში სპეციალურად მოწვეულ სხდომაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენის შესახებ იმსჯელეს. როგორც გაირკვა ივრის ზეგანზე სატელიტების მეშვეობით, სულ ახლახანს აღმოჩნდა დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით 12-13 საუკუნეების პროტოქალაქური დასახლება. საუბარია საკმაოდ დიდ ტერიტორიაზე, რომლის პირველადი კვლევებითაც დადგინდა, რომ აქ იყო ქალაქისთვის დამახასიათებელი საკმაოდ ძლიერი ინფრასტრუქტურა თავისი სარწყავი გაყვანილობებითა და სხვა ნიშნებით.
აღნიშნებით. Ტერიტორიის კვლევა მიმდინარეობის პროცესია და როგორც მეცნიერები ამბობენ, მალე ყველა ნიუანსი დადგინდება. აღნიშნული სიახლის შესახებ სხდომაზე დამსწრე საზოგადოების წინაშე მოხსენებითი სიტყვით არქეოლოგი კონსტანტინე ფიცხელაური გამოვიდა. აღმოჩნდა პროტოქალაკური დასახლება, ან უძველესი ქალაქი, რომელიც თარიღდება დაახლოებით ძველი წათაღმდის მე-12-მე-10 საუკუნებით. რა უფრო კარგად რო წარმოიდგინოთ, ეს არის ურარტამდელი ეპოქა. Და უკვე გასაგებია, რატომ უკვირდათ მეცნიერებს, რომ რატო არ ჩანს საქართველოს მიწა-წყალზე ურარტული ციხესიმაგრეები. Ak gadis sadgas sazghvari imito rom mas urartus cin aghudga es didi tsivilizatsia romats armisa daprobis sashvalobma mas tavisi materialuri tsarmoebis baza khonia kerzot kinis metalurgiaze damqarebuli თბილისის საკრებულოში განათლებისა და კულტურის კომისიის ხდომა გაიმართა. Სამუშაო შეხვედრაზე იმ ინიციატივის შესახებ იმშელეს, რომელიც ლტოლვილთათო საერთაშორისო დაცვის სხვა ფორმებით მოსარგებლე პირების შვილებისთვის სკოლამდელი საგანმანათლებლო მომსახურების ხელმისაწვდომობას გულისხმობს. Როგორც საზოგადოებას მოეხსენება, საბავშვო ბაღებში მისაღებად საჭიროა სპეციალური რეგისტრაცია, რომლებსაც მშობლები ონლაინ რეჟიმში გადიან და რომლის ცხრილის ყველა გრაფა შევსებას მოითხოვს. Ველი, რომელიც პირადი ნომრის ჩაწერა გულისხმობს, ლტოლვილთა შემთხვევაში აქამდე ცარიელი რჩებოდა და რეგისტრაციაც შეუძლებელი იყო. აღნიშნული ინიციატივის შედეგად კი ლტოლვილებსა და საერთაშორისო დაცვის სხვა ფორმებით მოსარგებლე პირებს შესაძლებლობა ექნებათ სპეციალური მოწმობის მიღების შედეგად საკუთარი შვილები საბავშვო ბაღებში მისაღებად მარტივად დაარეგისტრირონ. პროექტი ლტოლვილთა ინტეგრაციის ხელშეწყობასა და საჯარო მომსახურებებსა თუ სოციალურ უფლებებზე წვდომის გაუმჯობესებას ისახავს მიზნად. Ეს ინიციატივა, რომელიც ჩვენი სამინისტრო, ვინაიდან ჩვენი სამინისტრო არის უფლებამოსილი სახელმწიფო ორგანო თავში საფრის საკითხებში, მიმართეთ თბილისის მერიას და საკრებულოს, მათთან ძალიან ოპერატიულად მოხდა საკითხის რეაგირება და დღეს ჩვენ განვიხილოთ მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ითვალისწინებს თავში საფრის მაძიებელთან ლტოლვილთა სტატუსისა და ჰუმანიტარული სტატუსის მქონე ოჯახების შვილებისათვის სკოლამდელი აღზრდის, ანუ ბაღებში მათ ხელმისაწვდომობას და ინტეგრაციის ხელშეწყობას, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. Ორი კომპონენტი არის ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებისგან გამომდინარე აღებული ვალდებულებების გათვალისწინებით და აგრეთვე ვიზა ლიბერალიზაციის მეორე ფაზის წარმატებულად დასრულებისთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტს წარმოადგენს. ეს მნიშვნელოვანი არის როგორც მათი საზოგადოებაში ინტეგრაციისათვის, აგრეთვე იმ მიმართულებით, რომ საერთაშორისო ვალდებულებები, რომელიც საქართველოს აქვს ნაკისი როგორც საერთაშორისო თანამეგობრობის წევრ ქვეყანას, ასოცირების ხელშეკრულების, ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის ეტაპების გადალახვის კუთხით არის მეტად მნიშვნელოვანი. ასევე იმასაც მოგახსენებთ, რომ წლების წინ უკვე ეს იყო ერთ-ერთი საერთაშორისო ვალდებულება, რომელიც ნაკისრი ჰქონდა საქართველოს და შესაბამისად, აი ამ დადგენილების მიხედვით გასწორდება ის ხარვეზები, რაც არსებობდა და შესაბამისად ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს იქნება სერიოზული ნაბიჯი გადადგმული წინ. Კომპანია ბილაინმა და ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციამ საზოგადოებას სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიაში ახალი ერთობლივი პროექტი სახელწოდებით განავითარე ბიზნესი წარუდგინეს. Როგორც აღინიშნა, ის საქართველოში მცირე მეწარმეობის განვითარების პრობლემატიკას ეხება და მიზნად სწორედ აღნიშნული სეგმენტის წახალისებას ისახავს. პროექტი 6 თვის განმავლობაში გაგრძელდება და ის თვით დასაქმებულების პრობლემების იდენტიფიცირებასა და მათი გადაჭრის გზების ძიებას ითვალისწინებს. დღეს ბილაინმა გამართა შეხვედრა სოციალური პასუხისმგებლობის პროექტის ფარგლებში განავითარე შენი ბიზნესი. პროექტი ითვალისწინებს თვითდასაქმებულთა და მცირე ბიზნესის ხელშეწყობას. საქართველოში ძალიან დიდი არის რიცხვი თვითდასაქმებულების და მცირე მეწარმეების და ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენი კონტრიბუცია უნდა იყოს ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი. ეს იქნება ტექნოლოგიური განვითარება, განათლების მხარდაჭერა და სხვადასხვა სახის ღონისძიებები, რომლებიც აამაღლებენ ზოგადად ქვეყანაში თვითდასაქმებულთა და მცირე მეწარმეების უნარს და მათ ექნება ცდომა ტექნოლოგიური თანამედროვე ტექნოლოგიებთან. ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციამ ბილაინთან ერთად ერთობლივი ინიციატივით დაიწყო მცირე მეწარმეობის და თვითდასაქმების
განვითარების პროექტი, რომელიც გულისხმობს ამ მიმართულებით არსებული პრობლემების იდენტიფიცირებას და შემდგომ ამ პრობლემების გადასაჭრელად კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას, რომელშიც ჩაერთვება სახელმწიფო სტრუქტურებიც, ვინაიდან მათი მხარდაჭერის გარეშე ძალიან ძნელი იქნება ამ პრობლემების მოგვარება.